გური საინტერესოა, როგორ მოერგე ახალ კლუბს? რა თქმა უნდა, კარგად მოერგე, ადაპტაცია არ გამიჭირდა, მაგრამ არის რა, როცა გადმოდიხარ ახალ კლუბში, იქ მაინც გიწევს, გინდა თუ არ გინდა რაღაც ადაპტაციის გავლა და ძალიან მალე გავიარე ეს ადაპტაცია და ყველაფერი კარგად იქნება. რა მიზნები აქვს წელს დრეზდენის დინამოს? გუნდის წლევანდელი მიზანი არის ბუნდესლიგაში დარჩენა, იმიტომ რომ ეს გუნდი წინა წელს გადმოვიდა მეორე ბუნდესლიგაში და ამ წელს მიზნად არ გვაქვს ესე დასახული, მაგრამ ნახოთ სატურნირო წრიდან გამომდინარე როგორ პოზიციაზე ვიქნებით, იმის და მიხედვით უკვე გამოჩდება ყველაფერი. შენი კონტრაქტი და საომავლო გეგმებიც გითხარი? ჩემი კონტრაქტი დრეზდენის დინამოში ერთწლიანი არის, აქ იჯარით ვარ, ნუ შემდეგ უკვე გამოსყიდვით უნდათ კლუბს, ჩემი გამოსყიდვა უნდათ და ამაზე უკვე მომავალწელს გეტყვით ყველაფერს როგორ იქნება. საქართველოს ნაკრებზეც კითხავ და ბოლო მატჩებზე თუ ხარ კმაყოფილი ჩვენების თამაშით? საქართველოს ნაკრებს რაც შეეხება, კარგი თამაშები ჩავატარეთ. თუნდაც მე ვთვლი რომ მარტში ისეთი თამაშები ჩავატარეთ, ცოტა მეტი გამართლება რო ქონოდა და მანდაც ჩვენთვის სასრული შედეგი დაფიქსირდებოდა, მაგრამ ფეხბურთია და არ გაგვიმართლა, რას ვიზავთ. რაც შეეხება შვედეთის თამაშს, ძალიან კარგი თამაში გამოვიდა, ზუსტად ის თამაში ვითამაშეთ, რაც ჩვენ გსურდა და შედეგიც სახეზე იყო. ერთა ლიგის ფინალზეც მითხარი და რა იყო წაგების მთავარი მიზეზი? ერთა ლიგის ფინალი, ანუ ყველა ფეხბურთელმა კარგად იცოდა და იაზრებდა თუ რა თამაში ქონდა, თვლი რომ გულშემატკივარი რო ყოფილიყო, ალბათ სხვა თამაში იქნებოდა. ნუ მაგრამ რას ვიცით, არ გაგვიმართლა ამ თამაშზე და ამიტომაც ვერ იტყვი იმას, რომ ბიჭები ბოლომდე არ დაიხარჯნენ და მაქსიმალური არ გააკეთეს. თვით რა დავალება მოგცა მთავარმაცხოვრებელმა ვლადიმერ ვაისმა თამაშის წინ და როგორი იყო განწყობა? ფინალის წინ განწყობას რაც შეეხება, მქონდა, მე არ ვიყავ იმ ადგილს ნაკრებში გამოძახებული, მაგრამ მქონდა ბიჭებთან საუბარი და ყოველას ისეთი განწყობა ქონდა და კარგად იაზრებდა თუ როგორი თამაში იყო. შეიძლება კარიერაში ეგეთი თამაში არ გქონდეს და ამიტომ არ ჭირდებოდა ვინმესგან მოტივაციის აღება ფეხბურთელებს, ყველა კარგად იცოდა თუ რა თამაში იყო. ვაისი და სანიოლი შეადარეს ორი მწვრთნელი. ვაისი და სანიოლს რაც შეეხება, ანუ ვაისის დროს არ ვიცი, მე არ ყოფილა ნაკრებში და სანიოლზე რაც შემიძლია რომ ვთქვა, ძალიან კარგი ტრენერია, უფრო მეტი დრო ჭირდება რომ თავის მაქსიმუმი აჩვენოს და ვფიქრობ რომ ყველა ფეხბურთელს, ანუ შანსს აძლევს ფეხბურთელი იმ მომენტში, ვინც მზად არის, არა აქვს მისთვის მნიშვნელობა თუ რომელ ჩემპიონატში თამაშობს, ყველა ფეხბურთელს შანსს აძლევს და იძახებს ეროვნულ ნაკრებში. ეს რა თქმა უნდა ძალიან სასიყვარულოა. თუ ისურვებდი ეროვნულ ნაკრებში შოთიკო არველაძეს? შოთა არველაძე ძალიან კარგი ტრენერია, ძალიან კარგი პიროვნებაა და თვლი რომ სამომავლოდ რა თქმა უნდა ნაკრებს ძალიან დაეხმარება და ძალიან გააძლიერებს. საინტერესოა ჩვენ სპორტულ რუბრიკას თუ უყურებ და თუ მოგწონს? კი, უყურებ, ხშირად უყურებ თქვენ გადაცემას და ძალიან სასიხარულოა ესეთი კარგი პროექტი რო გაქვთ, რო დადიხართ საზღვარგარეთ და ქართულ სპორტსმენებს აქცევთ ყურადღებას. შენ რო იყო ჩემ ადგილას, საკუთარ თავს რას კითხავდი? გურის რა დაკითხო? აჰ, რა შეიძლება რომ ჩემ თავს დავუსვა? აა, არ ვიცი, არ ვიცი, რა თქმა უნდა, არ ვიცი. ზარტული კითხვაა.